ჩვენ კვლავ სტუდიაში ვართ. დღევანდელი გადაცემა ეხება ევროპულ ფეხბურთს და ევროპულ ფეხბურთში ერთ დიდ გამორჩეულ ქართველს, რომელმაც თავის პირველივე თამაშში გამოიჩინა თავი, გაიტანა თავური გოლი და შემდეგ კიდევ საგოლე გადაცემაც გააკეთა. ძალიან მნიშვნელოვანია ის ამბავი, რომ ნაპოლიმ თავისი პირველი ოფიციალური გოლი გაიტანა მატჩის 37 წუთზე, როდესაც მარცხდებოდა, გაატანა ანგარიში და ეს სწორედ რომ ქართველმა ფეხბურთელმა ხვიჩა კვარაცხელიამ გააკეთა. ალბათ ადვილი საქმე ეს არ ყოფილა, ხო? ახლა ფეხბურთის თამაში საერთოდ არ ადვილი საქმე და თან ასეთ დონეზე იტალიაში, როდესაც პირველი თამაში და ყველა დაგეშილები გამოდის, ხო იცი, პირველი თამაშის ჩვენებაში და იქ იკრო ილიდერებდა, თან იცი რა რაში იყო საქმე, რომ პირველი გოლი, პირველი, იცი, აი პირველი 1-0-ის წაყვანა, პირველი გოლი შეგდება და არა, ნაპოლი ვერ წაიყვანა, პირველი გოლი გაუშვა, რეალის არ იყოს, ნაპოლი გაათადა რა. ხო, მაგრამ რა არიცი, მე ხო კიდე საგოლე პასიც ისეთი გააკეთა, მეორე რომ მე არ ვიცი ახლა ეს ფუნდამენტი უცბად ჩაყარაკა. ახლა ხო ამბობენ რომ მარადონა ხო პარალელების გავლება არ მინდა, მაგრამ ერთი ძალიან მაინტერესებს ესეთი პასი მარადონას თუ აქვს შესრულებული, რაც ხვიჩამ იმაზე უკეთესი, მოდი ასე ვთქვა. ასეთი ალბათ ახლა მე კი ვერ ვიხსენებ, მაგრამ ექნება შესრულებული, მაგრამ ჩემ პირად აი ესეთ გამოცდილებას, როდესაც გადავალებ თვალს ამაზე უფრო ჩვენ კარგი პასი მე ჩემ ცხოვრებაში არ მინახავს და ასეთი სიმთულის და აი ესეთი მახვილ გონივრული და ტექნიკურად ზუსტად შესრულებული კიდევ კარგი მოახერხა პარტნიორმა ზელინსკიმ მაგ რა იყო გოლის გატანა მაგ ყველაზე კარგი იცი აჩი რა იყო აი ყველაფერში ყველა პასი რომელიც გადის ეს დასაფასებელია და ეს უკვე შეიძლება აღმავლობას ნიშნავდეს, მაგრამ დროული პასი, დროული შეხები, სეკუნდში რაში იცი რომ აი ოფსაიდში რომ ერთი სამოპო, აი დროული პასი და იმანაც კარგად წეიკითხა. ესე იგი არც გაუჩერებია, მიიღება პასი კარგი იყო, ისიც კარგი იყო, მაგრამ ამან რაც გააკეთა. ხო, მაგრამ აი ხა რა არის ის? ოდნავ წინ რომ ყოფილიყო ეს პასი, ან ოდნავ ძლიერი რომ ყოფილიყო, უბრალოდ ზელენსკი ვეღარ გაიქცეოდა. ესე იგი, ესე იგი. ვეღარ დაამუშავებდა არაფერი აუტი მაქსიმუმ. მაგ ჩვენ უფრო აი რაღაც მასშტაბებში უნდა ჩავიხედოთ. აი მასშტაბური აზროვნება იქნებოდა ამადაც ეს კიდე გამოგვივა ქართველებს ცოტა არასწორი ფილოსოფია რომ რატომ უნდა შევადაროთ ჩვენ მაგალითად მაგი მარადონას კიდე თუ მანდ მოიჩ შევადაროთ არა უბრალოდ ის თამაშობ თუ არა მოიჩ შევადაროთ მიშამეს სლავ მეტრეველს არა მარადონა იქ თამაშობდა ნაპოლიში და იქ რო თამაშობდა და ჩვენ რა არის ცი ახლა არ უნდა ამის აღიარება, მაგრამ ჩვენ მარადონას და პელეს დონის თუ არ ყავდა, თითქმის ახლოს იყვნენ ჩვენი ფეხბურთელები ბევრი აი ამ დიდ ფეხბურთთან. მაგრამ თუ ჩვენ გვინდა ვისაუბროთ უკვე კვარაცხელიაზე, აქ ერთი კაი მაგალითი შემოვიტანოთ ქართულ ფეხბურთის ოჯახში. და ეს არის რა? აი, ხო არის ესეთი ქართველებს აქვს ესეთი ლაპარაკი, რომ ის ურჩევნია მამოცა, რომ შვილი ჯობდეს მამასაო. და უკვე ძალიან ბევრი სპორტსმენები, ძალიან ბევრი ფეხბურთელები აღწევენ დიდ წარმატებას, როდესაც мама ყავს ფეხბურთელი, мама ყავს ძნელი, აი мама და ესე იგი ეს სიახლე კარგია შემოვიდა საქართველოში, მაგრამ სოფლიოში ბევრ ადგილზეა ესეთი რაღაცები და ვიცი აი мама ფეხბურთელი ყავდა და შემოვიდა და
Mama sa me vecet magali cuerixe, vermixe me pehpulci. Oh, da. Echa, da, rici. Frank Lampard, da mama misi Lampard, veskem și tamașum, da tbilisi. Ara, echa, paracheli as, mamam, spatașe. Ag, ce e tetkit, mohta. O, da, paracheli as, mamam, beuri, beuri, barieri gadalaha, sakartelus, pehpulci, lideri gamtariho. Da, ისეთ ხალხთან ქონდა კონკურენცია, ხარველაძე იმის პლიადა და ეს აველაშვილი ჯამარაული ამგენთან შემადგენლობაში შემოსვლა ეს პატარა საქმე არ იყო. ეხა იქ ძმები აველაძეები, კინკლაძე, ხო? ეს ის ფეხბურთელები იყო, რომელიც დრეს ტოლს არავის არ დაუდო, სარც ევროპაში და არც ქართულ ფეხბურთში, ხო? Მაგრამ და რიცი რომ აი ეს ფაქტორი კიდე მინდა გავამახვილო, რომ ისე ჩემი მოსაზრებით, ვატო არველაძე არა ჩანს რაღაც. ხო, მე მაქსიმასაც შევეხოთ, მაგრამ იცი რა შეიძლება საქმე, აი პირველ რიგში ვინ აკავს ფცნელი, ესეც ფასობს. ვინ აკავს мама კი мама ყველა მამას ცნელობს თავის შვილზე, მაგრამ ეგ უკვე პროფესიონალებიდან წამოსული გავლენით თბილისის დინამო გაიარა აზერბაიჯანის ფეხბურთი, გაიარა ეგ ნაკრების დონე აზერბაიჯანში, აკაც ძალიან დიდი კონკურენცია და აჰა შვილო, მე რაცმა გამოვლილი, ეს შენ ამას თუ გადალახავ და ამის მიტანა საგოლეპასის ამის მიტანა, მაგრამ მე მაინც მინდა უსურვო ყველა ფეხბურთელს, დღეს დადგა ეს პერიოდი, რომ ნებისმიერმა ფეხბურთელმა, დამცხებმა ფეხბურთელმა უნდა იცოდეს, რომ ყველაზე კაი მცნელი თავისთვის თვითონა. გაიგე, აი შენ თუ ხარ შენი თავის მცნელი პირველ რიგში, აი მე რა შეძლებდა მიიღებ ხო? აი მე ხო უკვირდები ხა დამწები რა თქმა უნდა, მაგრამ აგერ ამთავრებს ფეხბურთს და კრიშტიანო თავისთავისთვის არ არის კარგი მწვრთნელი. იმიტომ რომ ნებისმიერ თამაშზე სადაც ის გოლს ვერ გაიტანს თავს, არ გამოიჩენს მიდის წრემლების ღრა გაუტავებელი და ტირია სამხრეთული და კრიშტიანო გალიური და რონალდოზე როგორ იყო, მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი თავის პირადი სტატისტიკა არიქა და დანიშნავენ 11 მეტრიანს გარბის უნახავივით. არა, მაგას მაგის დანიშნულობა, მაგის ფსიქიკა, მაგის გაფრინა. Manchester United 11 მეტრიანამდე ვერაც მიდის უკვე და მე მგონი სანამ მაგ კაც არ გააგდებენ გუნდიდან საშველი არ იქნება. რონალდო ესეთი ის კი არა და ნაკრებიდან მგონი. ბიჭო, გაჭერი რა საბარი რონალდოს იმხელა პრაქტიკა. ფსიქოლოგიური პრობლემებია. ახლა ფსიქოლოგიური პრობლემა კი არა, რეალობა თქვა. რეალობა იმატება და ისე ვერ გადის. აი ჩვენ გვეგონა რა რაიან გიგზი ეს რა რაკეთი უშობილი პირყოვნება და ტელეამო რეშება თუმე შენ ეს რა ქვია შეყარებულს ცემს იმის დასაც ცემს აგერ შიშველ ფოტოებს გამოგიქვეყნებო სოციალურ ქსელებში თუ არაღადგენ ჩემთან ურთიერთობას, ესენი ადამიანები არიან ჯერ და მე უკვე ფეხბურთელები და ჩვენ რაც გგონია რომ აი არა და ეხლა მაგას მოდი ჩვენ არა და ერთ-ერთი გამორჩეული ფეხბურთელი იყო, არასოდეს ფეხებში არ იტყმევინებოდა როი კინივით მაგალითად მისი პარტნიორივით, ხო? ხო და რაცნაირად უელსის ნაკრების მწვრთნელი რო ანუ სამაგალი თუ ადამიანი. აგერ გაიყვანა გუნდი მსოფლიო ჩემპიონატზე და იმ დღეს კი მიხვდა რომ ეხლა უნდა წავიდე გუნდიდან, ნუ იმიტომ რომ არ მინდაო რომ აი ეს სასამართლო პროცესები რომ მიმდინარეობს, ეხლა ძალიან ცუდი შტაბეჭდილება
Juventus tam finalში და ასე შემდეგ რა გოლები გავით. Არ გინდათ, ნუ გინდათ, ვიჩდები აგერ სათადარიგოთა სკამზე და ავიღებ ხელფას. ჭკვიანი. Ну, ეხა ჭკვიანი რა ხდება? Უელსის დაკრები, ძალიან ერთი უელსის დაკრები გაიყვანა აგერ ჩემპიონატზე. იცოდე ერთი რამე, რომ ხანდახან დიდი სპორტსმენობა გადადის ფანატიზმში. Აი ეს არ არის ფანატიკოსი და უნდათ ფანატიკოსი. Შენ როგორ არის? Magalitat, mem konia, mec konia aseti, aseti tsovrebis, aseti praktikashi, ro joi ukero devichme, kai ferbuti da didi ferbutis tamashi da ukero vichodi ro kakhanas vekhvarebodi ragatseimshi, imashi, amashi, akiti, ikit, akit. Mere shinaganat gamakhseda bavshobis zveli bichobats. Da zveli bichobshi trialebti. Gaige nu e hada, turme, ცხოვრებაში, am ახალ გაზდობაში, gaige, eseț მოგზდებს. Მაგრამ trisas, nu, beuri, e ha, ცუდი კერაბელი გამიკეთები, e mara, și naganat vihabi, ძველი ბიჭი. Gaige, ქუთაისში gazdili, pare teleumanși, eseni, da, amitom, rodesat, didi ferbuteli, da, kai ferbuteli, kars, da, kai gundi, Kavs, da gak imi sašvaleba, ro vi šekribav, ragun šekribav, da rad smerta štabi gak. Da ra ekimi kavs, da ra psihologi kavs. Da ram zareuli. Ram zareuli kavs. Gato ici ači, turme e sa ucinebeli faktoria. Da imi trodevič, ga jeha ro šeni tavis včneli, pirvelikši, šenu da iho. Nu, ეს დასაკვირველია, პატარა ფუნდამენტია იმისი, მაგრამ მე რომ მოგიწევს ახლა ანჩელოტის ნაერ კაცთან მუშაობა ან დიდი ცნობების ხელში გავლა ყველაფრის ცხოვრების ფეხბურთის ცხოვრების გარდა იქ ძალიან დიდ სიმდიდრეს ღებულობ, მაგრამ რადღაც ვარსკვლავური მაინც მოგზდებს. Gaige da am vasplaurshi bevri iseti nuansia romelits imdenat chen am sportiuli chkhovrebi chkhovrob imas ar ukvirdebi gaige ai gogo gavoupatile gaige an vigatsas rechkhube an vigatsas ragatsa utkhari egeti ragatsebi imdenat chapluli khar chen am imashi ferburchi kho gemarteba imitom rom ის როგორ უნდა გემართებოდეს, აი ბენზემამ რაც გააკეთა, მაგალითად რომ დააშანტაჟო თქვა მერე ან შენი პარტნიორი თანაგუნდელი, ან მისი ცოლი, ან ხო, ხო და ხედავ იმას მთელი მაქსიმუმი თავისი ფილოსოფიის და სიბრძნის ფეხბურთია გადატანილი და ის მეორე ხარისხო უნდა უყურებს ამას. Gaige, rato ici, ro gazda aklia. Gaige, bavshobidan saidan modis, rogor modis. Gaige, iman khvar geigvitsa, bavshobashi ro gogo undoda da isi advilat verkidebda khels. Თქვენ ძალიან საინტერესო დაღწევთ ფეხბურთელის ფსიქოლოგიას, მაგრამ მე არ მგონია, რომ თქვენ მსგავსი რა მოგსულოდათ. Ან ზუსტად იმ ფეხბურთელებს, ვინც ამშვენებდა თქვენს პერიოდში თბილისის დინამოს მსგავსი შეცდომა, მე მგონი ხა ვის არ დაუშვიეს შეცდომა, ხო? ნუ ხა როგორ არა, ორი სამ ფეხბურთელი ეკეს დეიჭირეს მაგის გულზე და ზორა გიორგი ზორასი ჩინავა რანგელოზევით ბიჭი ყველა მხრიდან, ხო? და რაღაც გოგოსთან მოუვიდა და დაიჭირეს ამის გულზე და გაიგე. ამიტომ კიდე მაგრამ რა იყო იცი, შანტაჟი ხო არ ყო? არა, შეიძლება ძალადობა იყოს, ხო? არა, რა იყო იცი, უფრო მეტი. აი უკვე მაინც ორა ამთავრების ვარიანტი ის იყო და
ჩვენ ზორაში ჭინავა საწარლაპატიეთ. Ეგ თავრობის კანონმა იმასკენა. ესე იგი მე უკვე მივხვდი რომ კედლის გაზეთში იყო გამოკრული მისი ფოტო, ვიგვარცხვენს თუ როგორ არის საქმე. Არა, დაროვე დაიჭირეს რაღაცა, ყველამ გარიმო ზორაში ჭინავა გოგოსთან რაღაც ურთიერთობა დაიჭირა და მე ამის გულის დაიჭირეს ხო ეგ მე ზორას კი არა, მაგი თითქმის 80% ყველა ფეხბურთელსა, ყველა დავმოდი ჩვენ ყველა დავმის ახლაც და მე სამაგალითოდ ტრელცოვი დაიჭირეს. უძლიერესი ფეხბურთელი მსოფლიოსი. ხო, ესე იგი რაღაც ეგეთი ეგეთი მომენტებია. ისტორია. ხო, ნუ ახლა ამიტომ ბურუსით მოწული თითქოს იქ მსგავსი არაფერი არ ახლა მაგთემასთან ხო, მაგთემასთან დაკავშირებითაც აუცილებელია უკვე მე ვედით იმ იმაში ჩვენ პერიოდში რომ მაგრამ უშაობდეს რა კიდე აუ ესენი ნოთები არიან ინგლისში ფეხბურთელები ამას აკეთებენ იმას სვამენ აქ აღარ სვამენ ლოთობენ ჯო ამ ხელა ფულს იხარჯება შენ გგონია რომ ეხა გასაგებია წიგს არ იყიდიან ხო არა შენ მაგალითად ეხა დიდი ფეხბურთელი ხარ კაი ფეხბურთელი ხარ და მე გადავხდი აგერ ერთ ზედმეტს $5000 პიროვნებას რომელიც დაგძებ შენ და ყველა შენი ნაბიჯი ვიცი აი აქ დაგიძახე და მოგზალებია თუ სახლში არ შეგეძლია აქ იყავი აგერ აგერი ძინე და აქ წეიყვანე ესე იგი რა ხდება იცი რომ უნდა მივიდეთ იმაზე რომ ყველა შეგიძლია გაგიფუჩტეს ჩვენ მე მქონია აი მაგალითად რატო ხდება აი რა ჩერებს კახი ასე ასათიანისნაირი პერსპექტივა მომავალი მარადონას და პელესაც არ ქონდა. რომ დაიწყო თამაშები რა დაიწყო, იცი? ათხაც ისე მოგიტყვებდა როგორც არაფერი. აი, ასეთები ჯანიანი იყო თავი. ჯანიანი თავი ვარტავდა თუ იმას შეგონა. 28 წლისამ დაანება თამაში. ხო და 28 და აი თამაშობა რო ითამაშა, რომ მოდიოდა ასე მითხარა, რომ აი აგერ ამომივიდა და მივხვდი რომ უკვე დაგებებაც უნდოდა. რა, იმიტომ რომ ეს იმდენად გალიაში ზიხა. მე ერთ-ერთმა ძველმა სტაჟიანმა გულშემატკივარმა მომიყვა ესეთი რაღაცა არ დაიჯერებო რა. დუბლების თამაში ყოფილა, სად ესე ქეჩოში წავლო ხელი თურმე და პანჩური ამოკრა. ვინ? კახი ასათიანმა თურმე. ესეთი რაღაცები ხდებოდა ხო? Ну, ახლა ხო და ხდება, მაგალითად, ფეხბურთელმა ერთხელ ბეჟდუნე გოუკეთა და იმას მოთლა ამოარტა. ხო, ბეჟდუნე გოუკეთა და გაიგე და მაგრამ რა იქა ეს ის პერიოდი იყო უკვე. მაგი რა იყო, იცი უკვე რო ანებებდა თამას. გაიგე და მაგრამ რაში იყო საქმე, იცი? თვითონ ვისაც უნდა იმას უკეთებდა ბეჟდუნეს. აი, ვისაც უნდა იმას ატყვიო, ყოველთვის არ გაუკეთებიათ ხო არასოდეს ბეჟდუნე. კი, რა შეიძლება კი გაუკეთებიათ, მაგრამ მე კაი შემოხება მომდა უცნად, აი, რაზოროჩი ვარტვედი მე. აი, მაგრამ როგორ არა ბეჟდუნეს აწიკეთებდნენ და ვინისიუსმა გაუკეთა ახლა ამერიეს ცველს და ხო, ნუ ახლა პრინციპში დღეს ევროპას ფეხბურთზე უყურებ იქ, მაგრამ ჩვენ გავჩერდეთ იმაზე, რომ კი მართალია შენი თავის ცნელი შენ უნდა იყო, მაგრამ თუ კიდე წერებელი მოხდები კაი წრეში, რასაც ახლა მაგალითად უკვე კარაცხელია იტალიის ფეხბურთში შევიდა. ძალიან შევიდა. იცით რა იგრძნობოდა? იტალიის ეს გუნდურობა იგრძნობოდა. ძალიან მეგობრული მოედანზე ეთყობოდათ, რომ ძალიან ისეთი შეკრული და მეგობრული გუნდია. შენ რა ვიცი, შეიძლება შეკრული და მეგობრული, მაგრამ აი პოზიცია აქ კიდე იყო ხელი იყო გამოჩნდა მამამისის კვარაცხელიას მამის და რაში. შემდეგ კვარაცხელია დაიწყო ფლანგზე თამაში, მარცხენა ფლანგზე. მაგის ადგილი აკაც რომ ماشي რუსთავში და იმაში დაუშვა უფრო მარცხენა მხარეზე უყა არა ისე მემარჯვენია. მაგრამ მამისიც ეგეთი ვარიანტი იყო, ცენტრვარდი იყო, მაგრამ ისე წევიდა საქმე რომ ნახევარდაცვაშიც ვათამაშებდით და დაცვაშიც. და იქ
იკაც საგოლე მომენტს და გოლს მაინც მაინც აგდებდა. ახლა რა რა შეა საქმეში? ნუ ეს ყველაფერი რასაკვირველია თავის შვილს გადაცა და შეკეთე რასაკეთებს პარაცელია. პარაცელია ესე იგი 4-5 პირველი ბურთი მიიღო ფეხში პლანზე. კი. იქ დაждდა ორი ნომერი და არ შემოატრიალა. არ შემოატრიალა, მაგრამ ბურთი კი არ დაუკარგია. ერთხელ დაკარგა, წაართვა და მე პასი ჩააწოდე საჯარო. ხო, მაგრამ რასაკეთებს? მე მიიღება უკვე ტანის ჩადგმა და დაბრუნება. ესე იგი ბურთის დაკარგვა არ არის და ან კიდე რაც თვიშენ რომ ჩაწოდება, ხო? ეს ნამდვილად იყო, მაგრამ მე რა გავუკეთა, იცი? მე შუაში გადმოიწევ, მე მაგ შეიძლება შუაში გადაიდა, გადმოვიდა, იქ დაარტყა კიდეც. კი, დაარტყა კიდე, როგორ აი საბოლე მომენტი, იმაზე აი საბოლე მომენტი თქონდა პირველი. ესე იგი, შემოსვლა შუაში, გადასვლა იცაიძე, გადასვლა ფლანგზე. იმდენად და არბენია ეს თავისი ორი ნომერი ვის დაძდა პერსონალკად, ხო? უკვე აირია. აი ხო და ერთი კაი პადაჩით მერე კიდე თავითაც გოლი შოუშუიდა. ხო, შუაში აღმოჩნდა მაშინ სადაც არავინ არ ელოდა. ვინ უნდა ყოფილიყო? შუაში გააკეთა კიდე ისა გოლი პასიც. ესე იგი, შეხედე, ესე იგი, აი მამამისის სადაც ბიჭო აქ კი არა მარტო, იქაც და იქაც და იქაც და იქაც იწოდე. რა უნდა გააკეთო? ნაკრებში იგივე საკეთებს, აბსოლუტურად. კი, აი ნაკრებში იგივე საკეთებს, იწყებს მარცხიდან მარაყალგანა. კი ბატონო, მე ბრუნდება, როცა საკეთებს გააკეთებს, მე ბრუნდება მარცხ. ხო, ახლა რა არიცი, ამიტომ კაი მაგალითია ეს და ჩვენმა ახალგაზრდა თაობამ ნახოს და გადაიღოს და ისწავლოს, მაგრამ ახლა რა არის, რა შეიძლება საქმე რო ამისთვის აი კიდე ცნობებიც გჭირდება. აი, კაი ცნობები. შენ ნახე, ესე იგი, ამას იმაში იტალიაში ოტები და ის ცნელი ერთი თვის განმავლობაში ისული გახოთ და პარაცელია რა მაგარი ბიჭი მე ვიყვანეთ რა მაგარი კაიაკეგი პირველ თამაში კაიაკეგით შეიძლება ორი გოლი. ოტორია. აი ფსიქოლოგიურად დიდი რევერანსები იყო, ესე იგი ნაპოლის ვებსაიტზე რო წარმოვიდგინოთ დიდი ფიგურა ასეთი კვარაცხელია და გვარები დანარჩენი ჩამოწერილი ხელი გაშვებული გეგონება, აი ეს არის ამ გუნდის მამამთავარი 21 წლის ბიჭი რომელიც ახლა მიიწვიეს, ესე იგი ძალიან კარგად შეისწავლეს როგორც ჩანს მისი ესეთი ფსიქოლოგიური მომენტი და მე აი ეს შორიდან რა თქმა უნდა ინტუიციით დიდი ხანი ამას ვამბობ უკვე რომ ამ კაცს ხება არ აწყენს. არ არის ისეთი ტიპაჟი რომ თქვათ თავში აუვარდეს და მე ცხვირი აიციოს. არ არის ეგ რატო იცი? ეს არის შრომელი კაცი თავისი საქმის უმაღლესი დონე. ეგ რატო აიცი? ეგ ხებს არ ჩამოუთვლი ახლა ვიცით ჩვენ ამის მაგალითად. რატო იცი? სოფლიოდა კაცი რო ბიშო მაგი მოდის სპორტიული ოჯახიდან მოდის. აი ეს ცვირის აწევა, იცი, ახლა შეიძლება სპორტული ოჯახი, მაგრამ მაინც ადამიანი პიროვნულია. კი, მაგრამ მაქსიმალურად ყოველდღე ახსენებს მამამისი მაგას. აი ეს ეთხობა. რა უნდა? რომ არ გავარცხლავდე შენ თავს, მოუფრთხილდი შენზე 1000 სისულელეს ილაპარაკებს სხვადასხვა ტელევიზიებში, ტყუილს, მამაძაღლობას. 1000 სიბოროტე იქნება, მაგრამ ნუ მიაქცევ ამას ყურადღებას და დათავა. არა, ნუ მიაქციო კი არა, რას მიაქციოს ყურადღება ესა? რას მიაქციოს და რა არა, რა თქმა უნდა. და კიდე ახლა ყველანაირი სიმდიტრეა. ვარი ხალ. თამაშობს იტალიის გუნდში უკვე და ოჯახში არ გაზრდილა. საქართველოს ნაკრებშიც კიდე უკვე ესე იგი ეს დიდი სიმდიტრე უკვე მაგის ფუნდამენტში ჩაიყარა და ეჭვი არ მეპარება რომ ასეც გააგრძელებს უკეთესებს და უკეთესებს ეს, მაგრამ ეხლა მე მინდა რომ კიდე აქედან გამომდინარე მაგალითი აიღო ჩვენმა ახალგაზრდა თაობამ, ხო ხედავთ როგორ შეიძლება დიდ ფეხბურთში შესვლა, მაგრამ აქ რასაკვირველია ცნელები გჭირდება, ცნელები გჭირდება რომ ეხლა ჩვენ რო უყურებთ ხო მაგალითად თბილისის დინამო თუ მინდა ახლა იმას ბათუმის დინამოს იქ ახალგაზრდა თაობა კი შემოდის. აი ეგ მაგრამ ახლა მაგალითია. ხო, ხო და მაგრამ რა შეიძლება იცის საქმე რომ ბავშვების ბიჭო
Mai surebi gamudi su kokara tsheli. Ora raptelo itsheli. Ak ari ertiramero. Ai sistrapeze mushoba, fizikul nas mushoba metia sacheru. Ratkmole kha. Gasakvani iqo mtsutsnan matqa odnav daechima kuntebi. Es sheizleba mokhtes ratkmonda ძალიან სწორად განსაზღვრა უკვე მომდენ ეს თან უნდა მოძლიერდეს ფიზიკურად. იტალიის სერია A მოაძლიერებს მას აუცილებლად, იმიტომ რომ ხა თქვენ წარმოიდგინეთ როგორი მეურვეობა იყო ვერონასთან, რომელმაც 5 გოლი გაუშვა, ხო? მეექვსეც გაუშვა, მაგრამ ნუ არ ჩაითვალა. Და როგორი მეურვეობა იქნება უკვე მილანის ინტერთან, იუვენტუსთან. O, magram, rocă, miciorul roha, miciorul roha, Mourinho-s Roma, sakmaod modzlie. Khoda, zalien seriozuli čempionat ekha. Pirlo, chven jer ar vicit meore turis shedegebi da Napoli albat daamatskhs Monza-s ekhla shin da ikats gamoichens tavs khvicha chveni gadatsema ro ikneba televiziashi, zustat chota khanshi daitsxeba Napolis tamashi Monza-stan, magram ყველა გუნდმა აბსოლუტურად, ყველა იუვენტუსმა, მილანმა, ინტერმა, რომამ, ლაციომ, ფიორენტინამაც კი მგონი, ბერგამოს ატალანტამ, ყველა გუნდმა, რომელიც სატურნირო ცხრილის ზედა 10-ულში მკვიდრდება, ზედა 8 გუნდი, მოდი ასე ვთქვათ, ყველა მოიპოვა 3 ქულა პირველ ტურში. ყველა გუნდმა მოიგო თამაში. ინტერმა სადის მიერ დამატებულ წუთზე ლეჩესთან, მაგრამ 3 ქულა 3 ქულა. ხო, მაგრამ აღიაროთ, რომ ჩე ეს ჩემპიონატი, ახალ ჩემპიონატი რომ დაიწყო, ბევრმა გუნდებმა უკვე ეთხოვა, რომ აქ იქნება თითია. ბევრმა გუნდებმა დაგვანახა, რომ ვაკართველებო თქვენს აყევით ამას, რომ ერთახე მოძრაობა სირბილი რამდენია მოედანზე, გაჩერებულს ვერავის ვერ ნახავ. აი იგი აქცენტი მაინც კიდევ კეთდება შეტევაზე. შეტევაზე, მაგრამ ახლა ვინც მართლა დიდი მწვლელები არიან, შეტევაზე კი აკეთება აქცენტი, მაგრამ ანჩელოტი კიდევ დაამტკიცა და ბარელონა დაამტკიცა, რომ დაცვის, მაგრამ მაინც რადგან ესე დავიწყეთ იტალიურ ფეხბურთზე საუბარი, ხა ჩვენ ხო ვიცით ხუჩას გამომდინარე, რა თქმა უნდა, რომ იტალიის ნაკრებს არასოდეს არ ძინავს. Ეს არის 4 გზის მსოფლიო ჩემპიონი, უკვე ევროპაც მოიგო, როგორც იქნა, მაგრამ აქ რაშია საქმე? ამ მსოფლიო ჩემპიონატსაც გამოტოვებს, წინაზე ველი ვარგა, იმის წინაზე ველი ვარგა. მოკლედ 2006-ში რა მსოფლიო ჩემპიონი გახდა, იმის მერე ჯგუფიდან ვერ გადის საერთოდ და ეხლა მსოფლიო ჩემპიონატის ვერ გავიდა. ვასკლავი აუთხობობა არის რაშია საქმე? მე რატომღაც მგონია, რომ ეს გარკვეული კრიზისზე დამოკიდებული იყო, ეკონომიკურ კრიზისზე აუცილებლად რაღაც კიდევ ძალიან დიდი როლი იქონია წესით ალბათ, ხო? აი ამ ბოლო ევროპის ჩემპიონატის წინ, მაგრამ ყოველთვის პირიქით ხდება ხოლმე ამ ქვეყანაში. 2006 წელს როცა იუვენტუსი გავარდნილი იყო და სხვები ომობდნენ სკუდეტოსთვის, მაშინ გახდა მსოფლიო ჩემპიონი. 1980-ში მაშინ გახდა ჩემპიონი, როცა პაოლო როსი ციხეში იჯდა და ორი თვის გამოსული იყო. რატომ იყავს, რატომ იყავს, ეუბნებოდნენ ენცო ბეარზოტის, მაგრამ მან გარისკა და წაიყვანა. ამ შემდეგ მოვიდა ახლა უკრაინაში დიდი ჩაჭინეს, რომ რეჟიმში ყოფნოდა და არა, ერთო თამაშებს აწყობდა. არა, მაგრამ მე იყო, ხო, ყავდათ, შეიძლება არა, რა თქმა უნდა, ასე ციხეში ვიყავით, ჩვენ რომ ვიდიოთ ერთი თვე ბეარზოტებაზე, შეგრებაზე იყო როგორც თქვენ და იქაურებთ და კავშირი ქონდა, აბა როგორ თამაშებს, ხო? ვათამაშებთ, იქაურებთ ფერმენს და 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 ცოცხალი აღარ არის ნათელში ამყოფოს ხმერთმა დიდი ფეხბურთელი იყო მართლა დაუფასებელი იმ ხრივ რომ ვის ახსოვს ეხლა ფეხბურთელი ვინც ბრაზილიის ნაკრებთან ჰეტრიკი შეასრულა 1985 წელს და სათუთ ვინ გაუტანა 3 გოლი 7-1 რომ მოუგო გერმანია ჰეტრიკი მაგრამ ახლა რა მდგომარეობა უყურეთ კიელინი წავიდა ბონუჩი ნაკრები და ეს ხალხი აღარ შეიძლება უკვე ყალიბდება ახალი ნაკრები და იტალიის ნაკრებს მსვლელები არ ყავს ესეთი რამე ისტორიას არ ახსოვს ეხლა რომ ჩამოვთვალოთ ჩვენ იმ პერიოდიდან იგივე 68 წელი გაეტანო შირეა კოლოვატი იმის გვერდზე მერე ასე შემდეგ ნუ ბერგონი იყო ნესტა იყო კანავარო იყო ბოლოს და ბოლოს ესენი იყვნენ მსვლელები
Regiune, damțele, bihara, altrat, imitor, teli, arcenti, etc. Și te vaze. Imitor, sunt în Italia și rupă la zemete goligadis. O mână, ca la sunda, ca la sunda, nu, imitor. Acredeba, eti, ძალიან seriozul, am bavit, leus, iseti, campionate, șeile, băciat artes, rad saetut, am cotmis istoria, s-ar asus, da, za gulubis, tu alsa zrisit. Ugurat, rateba, aia hlavi auxdi. Ce mod deschidem soplio campionate? Soplio campionate, tu e nikit haut, ahla, schwako e hnepsi, ce mod dise soplio campionate? Magram, schwako e hnepsi, ai zedar, va gunz, am lazio șatului, tu schragul, armu ugiat. Ase sadar, sagri Barcelona ver moego agent. Irval tu ce? Vistan, Real Valecanos ta. Kho ingliși rahdeba. Liverpoolma pirlole ori tamashi ver moego. Manchester Unitedma qualaperi tsaago saatot. Da ase shemdeg, ase shemdeg. Italiaši es stabiluroba, rat sheinishneba, bolomde gaqoba qelas da gardaikneba tan rashi, stabilur tsagebebshi. Anu qela dakargavs da qela moipoveps kulebs. Იქნება ძალიან თანაბარი ჩემპიონატი, ბოლო ტურამდე გაგრძელდება ბრძოლა, ის კი არა 4-ულისთვის, არა თუ სკუდეტოსთვის. Ეხლა უყურეთ რა მდგომარეობა, ინტერმა შარშან ჩემპიონობა ხელიდან გაუშვა. Აი ესე, გაეპარა უცებ ჩემპიონობა, თვალსა და ხელში. ამას გეეპარა და ვიღაცა მილანმა მოიპარა. Ეხლა ინტერი სადაც შეხვდა მილანს ყველგან მოუგო. ინტერი ყოველ შემთხვევაში შარშან უფრო ძლიერი გუნდი იყო. წელსაც პოტენციურად ალბათ ინტერი იტალიის ყველაზე ძლიერი გუნდია. მაგრამ რა ხდება? დიმარია შეიძინა ტურინის იუვენტუსმა. პირველი თამაში უკვე 3-0 მოიგო. ეს არის ახალი გუნდი, რომელიც არის დაგეშილი ტიტულზე. ჩვენ არ ვიცით ამ გუნდმა შეიძლება დაიცხოს და 10 თამაში ზედიზედ მოიგოს. Ჩვენ არ ვიცით ამ გუნ იმიტომ რომ ამ გუნს აქვს ისეთი ტრადიციები თითქოს ხო ცოტა მოსუსტდა ის გაუშვა ის გაუშვა ის გაუშვა იუვენტუსი ეგრე არ არის საქმე ნაპოლი ჩვენ ნახეთ ეს ძალიან ძლიერი და შეკრული გუნდი შაშან ინტერთან რომ მოეგო ის გადამწყვეტი თამაში 5-6 ტურით ადრე კაცმა არის ის უკვე ჯანზეც მოვიდოდნენ ფსიქოლოგიურად მომზადებოდნენ ნაპოლი შეიძლება და ჩემპიონი გამხდარიყო ფსიქოლოგიურად ვერ გაკაჩეს მეორე ტაიმში ფრეზე ითამაშეს მიუხედავად იმისა რომ სახში იყვნენ ძალიან კარგად მახსოვს ის თამაში ნაპოლი წელს უკვე ამ ჩვენმა ბიჭმა ისე მოაძლიერა ფსიქოლოგიურად ამ პირველი თან მან წაიყვანა გუნდი ჩვენ თუ დავაკვირდებით ყველამ კარგად ითამაშა. ეხლა ჩამოთვლას არ დავიწყებ, ყველა გამოიჭიოდა ის კი არა ვინც გამოვიდა მოედანზე და 6-მა სხვადასხვა ფეხბურთელმა გაიტანა გოლი. Ნუ მე-6-ე ხო არ ჩათვალეს. საოცარი გუნდური თამაში ყველამ უმაღლეს დონეზე ჩაატარა თამაში, ნუ მეკარეს შეიძლებოდა ის მეორე ბურთი აეღო. კარგით, ეს იქით იყოს. ესე იგი ნაპოლისაც აუცილებლად ექნება წლეულს პრეტენზია ჩემპიონობაზე. რომა რომელსაც აქამდე არა, მაგრამ მოურინიო არის ის მწვრთნელი, რომელსაც აბსოლუტურად ყველა ტურნირი აქვს მოგებული ევროპული, ის კი არა და ეს კონფერენს თასი მოიგო. ერთადერთი მწვრთნელი ხო? ფეინორდს ახლა კი შეგიძლია თქვა რომ არა, ყოდა ფეინორდს ყოდა. არა, ფეინორდს მოუგო ფინალში ცალი ფეხით, მოდი რა, ერთი გოლი გაუტანა დასაწყისში და მერე ჩადგა ხო და არ უნდა საკოლო მაგრამ ეკი კარგად ეთამაშა ხო გადარჩა რამდენიმე ჯერ მაგ მოიგო ის თამაში ხო ეხლა იტალიის ჩემპიონობასთან თითქოს რომა შორს დგას მაგრამ იქნება ძალიან სერიოზული მებრძოლი გუნდი 4-ულისთვის და კიდევ კაცმა არ იცის მერე რა მოხდება იქ ამ ინტერს ექნება რაღაც პრობლემა იუვენტუსს მაგრამ სოფლიო ჩემპიონატია იგივე დიმარია როგორ გამოვა არგენტინის ნაკრებში ასე შემდეგ, ასე შემდეგ და ორი სიტყვა უნდა ვთქვათ კიდევ ძალიან უცნაური ამბავი, აგერ გაზეთ ლეონში წერია, ჩვენ კარგად ვიცით რომ ბრაზილიის და არგენტინის ნაკრებების ის თამაში გადაიდო, ნუ რაღაც სხვა კორონავირუსის მიზეზის გამო როგორ აღმოჩნდა ის 4 არგენტინელი ფეხბურთელი საათით ბრაზილიის სახელმწიფოში და მერე მოედანზე და იქ გაიგეს მე-6 წუთი რო იყო რომ არ შეიძლება ეს ხალხი მოედანზე რო იყოს და თამაში შეწყვიტეს ყველაფერი გადაწყდა უკვე მსოფლიო ჩემპიონატზე ჯგუფებია ჩამოყალიბებული მაგრამ ეს თამაში არის სათამაშო რეგლამენტით უბრალოდ რა სიტყვით თქვენ ამაზე რომ ბრაზილიის ფეხბურთის ფედერაცია ტიტეს ხელმძღვანელობით ამ დიდი მწვრთნელის
რომელიც ახერხებს ბელგიის ნაკრებთან წაგებას მსოფლიო ჩემპიონატზე და საერთოდ არგენტინის ნაკრებს ერთი თამაში მოუგო ხო მაშინ 2019-ში სკალონის დროს გოლი ვერ გააქვს საერთოდ ბრაზილიას მისთვის კარში ბრაზილიას ალბათ ეშინია ამ თამაშის და იმიზეზებს აზრი არ აქვს იქნება ტრავმები ზედმეტი გადაკვირთვა მსოფლიო როგორ არგენტინას არ ეშინია ტრავმების აი იცი რომ ჯერ კაი ტრავმებით დააბოლავე იცი ტრავმები შემართება იცი ძირითადად 90% ეშინია არა ძავარჩები არა ხო გავარჩები ძავარჩები არა ამიტომ ის რომ ბრაზილიელები რატო იყვნენ ყოველთვის ყველაზე კარგი. აი ეს მიყვის იმის ნაცვლად რომ შური იძიონ შენ მოედანზე იქნებ მოუგო 2-0, 3-0 როგორც ძველ. ეტყობა შნო არა. შნო ხო არა, არ იცი რომ. და ძალიან ჩაისვარეს უკაცრავად. დაიცოდეთ რომ აი იქ ბევრი ნიუანსი ხო კიდე ერთხელ ვეხებით ამ ფეხბურთის ნიუანსებს, მაგრამ ბრაზილიამ, არგენტინამ ეს ტურნირი გინდა თუ არა უნდა ითამაშო. რატო? იმიტომ კი არა, რომ ეს მოკლედ იმწვიან რომ ეს თამაში, მაგრამ FIFA ამბობს როგორ რეგლამენტია და უნდა ჩატარდეს და რეგლამენტი რატოა? თუ რო არ იყოს რეგლამენტი, უნდა ჩატარდეს თამაში. არა, არა, რო არ იყოს რეგლამენტი და კლუბი ან ნაკრები რო იტყვის, მე ამ თამაშს არ ვითამაშებ, უკვე ძალიან ცუდი. იმ ცხელთა საფჭოს დედა უნდა უტინო. შენ ნებისმიერი თამაში ნაკრების დონეზე ამხანაგური იყოს ამხანაგური თამაში ამხანაგური ამხანაგური და თუ არ უნდა ეთამაშო ამხანაგური დაზე არგენტინას ხო და ამხანაგური და ნიჭება მერე შენი დიდი პელეობა და ეთუოდეს ბრაზილიას არგენტინას შორის რეალურად არც არსებობს სხვა ამხანაგური მატჩი მაგრამ თავისი სტატუსით რადგან უკვე ყველაფერი დამთავრებულია ეს უკვე ამხანაგური თამაშია ჩვენ მაგალითად იბრძოლე რა თამაში ჩვენ იცი სადგენ ვიზდებოდით უფრო კაი თბილისის დინამოში საქართველოს საბჭოთა კავშირში თამაშობდი მაგრამ სამხრეთ ამერიკაში რო გახვიდოდი ეგერ ბარაკანაზე ითამაშებდი იქ გარინჩას ძრამდე გამწინათება იყო იქ იმას იყვი კაცი აუ ამხანაგური თამაში ვითამაშო თუ არ უნდა ვითამაშო უნდა ითამაშო უნდა ათამაშო ახალგაზრდა თაობას დაანახო აი გერო ყვილად არ მომხდარა ის 7-1 მე ახლა ვხვდები საბოლოოდ უკვე და ესე გააგრძელებს ეს ნარგები კიდე მაგ პერიოდისთვის სასურველია ბრაზილიის ნაკრებისთვის რომ არსად არ გადაეყაროს ფლიკის გერმანიის ნაკრებს თორე შეიძლება ეგ განმეორდეს ეხლა კაცმა არის ეხლა რა არის ეს ეგაც მაგარი იმდენი ნიუანსია აჭიკო მაგარი დღეს აი რა წეს დავინა მაგ დილიდან აი რა გამო ბრაზილია ფიქსის საქციო დღეს მაგარი ცელდაშტაბი ხავს დღეს უნდა კონდეს ჩადებული შენ აი იმაში დღის წესრიგში რაც შეიძლება ბევრი სირბილი უნდა გადაურბუნა გუნდს ეთამაშები მოწინააღმდეგეს პირველი რა უნდა გაუკეთო უნდა შენ თვითონ წეიყვანო თამაში იმაზე უკვე უკეთესად და ესე იგი უნდა აჯობო თამაშის წაყვანაში ხო ესე იგი რა არის ამაზე საჭირო არის რომ რაც შეიძლება ბევრი ირბინო რაც შეიძლება წეიყვანო გუნჩი ფიზიკური მომზადება, მაგრამ შეგადა ფიზიკური მომზადება ზოგიერთ ძნელს ფერს უარბენიებს ის გონია. მაგი არა. ეგეთი ესეთი ძნელია ფელიქს მაგათი. თქვენ წარმოიდგინეთ რომ აინტრახტში რამდენიმე წლის წინ არც ერთი ფეხბურთელი გერმანელი არ იყო. აი იცით რას ამბობ და ყველა ვარჯიში გერმანულ ენაზე უნდა ჩატარებული. ო რა ენაზე არ ვიცი შარლაში თუ არ იყო. თავარია სპორტიულად ჩაატაროდა. და რა არის საშინელი კაცი? რა არის იქ იმ სირბილში და იმ სისტრაფეებში ბურთის კონტროლი, ესე იგი ტექნიკაც, ეს ყველაფერზე, ამაზე უნდა იმუშაო და არა გამორიცხული რომ ნაკრების დონის ფეხბურთელებმა კიდე ცალკე ინდივიდუალური ვარჯიშები მაგენისთვის კონდეს. გაიგე რომ აი ეკვარაცხელია რომ დააყენო მარადონას დონაზე მაგალითად, გაიგე აი ბევრი ინდივიდუალური ცვლილებაც უნდა ყავდეს. გაიგე და ყავს ეხლა მამაკაც და ოჯახი თვითონ არის მთლიანად
სიმდიდრეა, როდესაც ხოთქვით ჩვენ რომ შენი თავისუფლი შენ უნდა იყო და ოჯახიც უნდა ქავდეს კიდე ამის ამის ასეთი და იგი რომ მე დამეხმარო აი ამ ჩემი სპორტიული ცხოვრებაში ამ პროფესიონალიზმში და და ეხლა დღეს თუ უყურებთ უკვე რომ რა დონეზე წავიდა კიდე ტექნიკა ეს ადრე როაკენცლავდი გურთან ან რაღაცა იმისი რონალდოს ფინს გააკეთებდი ასე ფეხების გადა ეგებას ან ეხლა ფინს კი არა ეხლა უკვე ტექნიკა როგორ მიდის იცი 3-4 ტექნიკური ილეთის გადამბა უნდა შეგეძლოს მაშინ ახარ და ეგე ტექნიკური თუ არა ის კი არა ერთი ზიდანის ფინსო გააკეთებ აი, ამიტომ ამას ყველაფერს უკვე მივედით, იმაზე რომ ამხელა ფული იხარჯება, ამხელა ფული შემოდის, ამხელა ფული და უკვე უნდა შეიგნო როგორ გახდე კვარაცხელია ბავშვობიდან. აი, უნდა შევიგნოთ და თელი იმაში საქართველოში ყოველთვის იყო სოფლიო დონის ფეხბურთელები და ეს უნდა ტრადიციას უნდა გაიწავიდეს და გაიზარდოს. იმიტომ კი არა, რომ ჩვენ ღმერთიდან ნიჭიერები ვართ, ბუნება გვიჭყავს ამაში ხელს და ღმერთიც სასაკვირველია. ბუნება გვიჭერ წადი და რამდენიც კიდე ივარჩე დღეს. იმაში ბატონო. ამიტომ კარგია, შეხედე, რატო აიწია უცბად ასე ეროვნული ჩემპიონატის ის, რატო აიწია? ნახე რა ხდება ეგერ მიდი ბატონში და სამეც აკეთებს. არა, ნახე აგერ იმაში. მეკეთვი რა, მეკეთვი რა, სიცი ამერიკის პასპორტო არ ვარ. ოიცი, იქ რო სტადიონები გააკეთეს. იქ რა ხდება, იცი ესე იგი, წუთი არ არის ესე კონვეირებით მიდის ვარჯიში, თამაში, ვარჯიში, ჩემი გადაცემები, რომელიც დღეს დასასრულს მივახლოვდა. უკვე სამწუხაროდ, სამწუხაროდ. რაღაცა გავიდათ. არა, რა შეიძლება, მაგრამ რა არის, უსურვოთ. მე მინდა კიდე ერთხელ გავემოვრო, რომ ამით შემიძლია თეორიულად მაინც რაღაცა ურჩიო იმას ახალგაზრდა თაობას, მიჩენს მომავალ თაობას და ჩვენ ახლა ამაზე მითო მაქცენტი კვარაცხელიაზე ვაკეთებთ, ვიცი რა კაი მაგალითია და ასე იყო არველაძეებზეც, ასე იყო კიკლაძეებზეც, ასე იყო ყაველაშვილებზე, ჯამარაულებზე და კაი თაობაზე და ბოლოს კი მე არველაძეზეც ხო კიდე კი ბატონო აი ხო და არველაძეც არ ჩანს მაგრამ არსებობს მე გარდატეხის პერიოდი და კიდე იქ სპორტული ოჯახი არის და სპორტულად წავა და ამიტომ უშურო ჩვენ ახალგაზრდა თაობას რა შეიძლება ბევრი მომავალი კაი ვარსკვლავი ეს მეეწეროს ხელი იტალიის, ინგლისის და კი ბატონო, აი რო კონტრაქტებზე რო ვისაუბრეთ კიდევ ჩვენ რო აი რაღაცა შედარებით მეორე ხარისხოვან გუნდებმა იქიდან გამომდინარე რომ მსოფლიო ჩემპიონატის წელიწადი არის ხო? აა შეიძლება უფრო მეტ მიზნებს მიაღწიონ, იმიტომ რომ თქვათ ნაკრებებში არ ყავთ გაშვებული იმდენად თავისი ფეხბურთელები, ხო? ეხლა მე ვალენსიაზე ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ის კი ვიცით ნამდვილად რომ მისი ძირითადი მეკარე არ იქნება მსოფლიო ჩემპიონატზე და აი ვალენსიასაც შეიძლება რაღაცა შანსი გაუჩნდეს ოთხეულში მოხვედრის აქედან გამომდინარე, იმიტომ თელი ბარსელონას შემადგენლობა იქნება გასული ნაკრებში ბარსელონას მრავალი კრიზისი უკვე დაწყებული აქვს შაშანდლი და ის მოსაგვარებელი ლევანდოვსკი პოლონეთის ნაკრებში შეიძლება ვიღაცამ ტრავმა მიიღოს ისა მადრიდის ატლეტიკო მთელი გუნდი გაიცლება მსოფლიო ჩემპიონატზე ყველა არის აბსოლუტურად ნაკრების მოთამაშე სანამ ისინი ფორმას აღიდგენენ მე იქიდან დაბრუნებულები ამ დროს ვალენსიამ კულების დაგროვება უნდა დაიწყოს ახლა მსოფლიო პირველობიდან გამომდინარე დიდ გუნდებში მოსალოდნელია რაღაც გარკვეული კრიზისები. არის ახლა ესე იგი. აი ზედა ოთხეულის გუნდებში. სოფლიო პირველობა და ისარგებლო სხვებმა. სოფლიო პირველობას რო ითამაშებ. კი. მე რა გასახდგები. ჩამეიტანე იქიდან თელი კლასიკა აქ. ნუ შეიძლება ერთი კვირა დაიშვენო რაღაცით გადავთვარა. ზაუბობა ატარი. ეს ის ასა ჩამოსულა ტრავმები. სოფლიო პირველობის ნათამაშზე
Pirkit buhti, da? Uda ucuro, iki hoteli, elita modis, pemurtis, vin rașamu itana. Adamiane biarian, icit. Vidio, adamiane... Ara, amat unda itamasho. Adamiane gerakal, gladiatori tskan. Homa, vehar tamasho ben, isa. Ara. Tau zemo, zala araris, arga modis, liga. Mereu soplu campionat, dar kide eronului campionat, ebi sam treci, e tot sul tamașe, ebi Benzema, Hocaciaus. Nahut. Nahut, Rogor, Gakaciaus. Alberi este, n-am dulat, golit zgait, dar va alabas golit cu tavari. Hoelazim tavari, care atunci când a fost arat scălias, golit a pasit. Când și dobăbit, mama, cadă-ți în mante.